ზღვის დონიდან 1579 მეტრი, იშვიათი სილამაზით და უნიკალური მდებარეობით. ნაგარალას უღელტეხილთან ახლოს ტყიბულის თავზე აზიდული მთა ცხრა ჯვარი. იგი კოლხეთის დაბლობის ყველა დასახლებული პუნქტიდან ჩანს, თუმცა მისი მაღალი წვერი ყველაზე ლამაზად ოკრიბის სოფლებიდან და ტყიბულიდან აღიქმება. ყოველი წლის მაისის ბოლო შაბათს ცხრაჯვარი განსაკუთრებულ სიცოცხლეს იძენს და დღესასწაულის საბაბი ხდება. წმინდა გიორგის სახელობის სალოცავი, რომელიც საკუთარი არსებობის ლეგენდას ატარებს, ამ დღეს მომლოცველთა სიმრავლით ხარობს. ცალ დღევანდელ დღეს 9 მაისობას შეეციოს ყველას, უფარი გფარავდეს, გაძლიერდეს ჩვენი სოფლები, ჩვენი ქალაქი. ყველა იყოს რა, ყველა შეძლებოდეს ცხოვრება ამ ქვეყანაზე. პირველ რიგში მიულოდ სამთელს ტყიბულს და მთელ საქართველოს დღევანდელ დღეს ამოვედით ტყიბულიდან. თელი ეს მთა ამოვიარეთ ვეხით და ქანცულებით აღრილების სტუმრები ვართ ქუთაისიდან, გვწამს მისი ძალის და მადლის ცხრა ჯვრის. შეგვეციოს ყველას თელ საქართველოს, გვენთან ერთად გაიხარეთ. მულოცავ წმინალე დღესასწაულს, მაისობას, შეგეციოთ ცხრა ჯვარის წმინდა გიორგი და მოგეხმაროთ ყველა გაჭირებულს და ყველას ქვეყანას. მილოცავ ყველა ტყიბულეს, ოკრიბეს ხალხს ცხრა ჯვარობას. მადლი შეეციოს და ლოცვილი ამყოფოს ყველა მისი მომსვლელი, წამსვლელი და მით შეეწევა ცხრა ჯვარის მას. ყველას გელოცა და გადამღებს ჯგუფსაც ულოცავ, ყველას ულოცავ, ყველა მთელ საქართველოს ულოცავ ცხრა ჯვარობას, ვინც მის ყურამდენაც მიცნობილია ეს ცხრა ჯვრის ალოცავის მადლი. ცხრა ჯვარის ლეგენდა მოგვითხრობს. ახალშობილი ძესოფრომაძეები ვერაფრით აღწევდნენ სრულწლოვან ასაკს და იღუფებოდნენ. შეწრწუნებული მოსახლეობა ერთ დღესაც ღიაცის ქვეშ შეკრებილა და უფლისათვის უთხოვია. ოღონდ ზეგაგვიზარდე, მტრედს ავაფრენდა, სადაც ის დაჯდება იქ უფლის სადიდებელ სალოცავს ავაშენებთო. მართლაც აუფრენიათ მტრედი უხუცესოფრომაძეებს, რომელიც თურმე ამთის თავზე დაფრენილა. სულ ხელი თუ ზიდავთ ქვები დაბლიდან მთაზე, ბევრი კიდეც შესწირვია სალოცავის მშენებლობას, მაგრამ საბოლოოდ დიდი შრომისა და წვალების შემდეგ მთაზე პატარა სალოცავი აუგიათ. გამოიტყიბულდა, მაგრამ ძირონის გზით ამოვედი. ესე ვარ ძირონელი სოფრომაძე და ჩემი სალოცავი არის ეს. ამიტომ მინდოდა ფეხით რომ ამოსულიყავი, ასულიყავი, ბოლო მტყა სტუმრები ქუთაისიდან და მათსაც სურდათ, იმიტომ რომ უნდა დაამახსოვრდეს ხალხო საიდან ამოდიოდა, როგორ ამოდიოდა, როგორ ამოდიოდა ჩვენი წინაპრები. შეგეცეს ხაჯვარის წმინდა გიორგის მადლი. სოფეს არჩებოდა ძე. ამასთან დაკავშირებით უთხრეს, რომ გაუშვით ტრედი იყო თუ აღწევი. მასი არა. და უთხრეს, რომ სადაც დაფრინდება მეცხრე ადგილზე ააშენეთ, იქ ცხრა ჯვარიო. და სოფლის ხალხმა, ძირითადად ჩვენ სოფელში ცხოვრობენ სოფრომაძეები. ჩვენ ახლა სხვა გვარის ვართ, მაგრამ მაინც ჩვენი სალოცავიც არის. და გაუშვეს და რო ააშენეს, აი გიმწლის შემდეგ სოფელ შეეძინა ძე. მინდა ყველას მოგიროცოთ ეს დღესასწაული. როგორც ჩვენს ოკრიბელებს, ისე სრულიად საქართველოს. და განსაკუთრებულად სოფელ ძიროვანს, რომელიც ეს სოფელი ამ დღესასწაულს ხარობს და სრულიად მაღლდებიან და ღმერთმა დაალოცოს. ღმერთმა დაგლოცოს თქვენ და სრულიად საქართველოს და ყველას მოულოცა ამ დღესასწაულს. ცხრა ჯვარის დღესასწაულს. ღმერთმა დაგლოცოს და გაგაძლიეროთ თქვენ. სალოცავისაკენ მიმავალ ვიწრო და ციცაბო ბილიკს მომლოცველები ხშირად ფეხში შველა მიუყვებიან. თან შესაწირიც მიჰყავთ და ცაში გამოკიდებულ ცხრა ჯვარს ოჯახისა და ახლობლების საკეთილდღეოდ სანთლებს უნთებენ და ხატებსაც წირავენ.
მე იმენა კათამაძე ზირომაში ვცხოვრობ, მამულიშვილი ვარ კათამაძეებს და ვაშკაცებს შეგვიძლია ხატი ამოვიტანოთ აქ და დავასვენოთ და მამულიშვილების სალოცავია ჩვენი ცხრაჯვარი. შეგვეციოს იმის მალი და ყველა საქართველოს ჩვენ ქვეყანას ფარავდეს მისი მალი. იმის მალით ვიყო დალოჩული ყველანი. რავი, რაც დაარსთა ეს სალოცავი ჩვენი მამულიშვილი ჩვენ სოფელში ანუ თუ იბადებოდა არისდებოდა ან ყდებოდა ან რაღაცა და არის ესეთი ისტორია რომ ვიღაც რაჭაში იყო და გადავიდნენ მასთან და უთხრეს აი იმინოს გაგატნევთ ფრინველს სადაც მესამეს დაჯდება იქ სალოცავი გააკეთეთ. მაშემდეგ გააკეთეს სალოცავი ჩვენი სოფლის მამულიშვილებმა უხუცესმა ხალხმა მის მერე ლოცულობს უყველა და მამულიშვილიც არის და ყველაფერი. ანუ ლოცულობთ ქართველი ხალხი და სიკეთეს ეგო ყველაფერი. შეგვეწიოს ხაჯვარის ზალი და მადლი ჩვენს უყველას და მთელ საქართველოს. თის წვერიდან ხელის გულზე იშლება ოკრიბის ულამაზესი ბუნება და გასაოცარი ხედები. ყოველი წლის მაისის ბოლო შაბათს ოკრიბა და მისი სტუმრები ცხრაჯვარობას ზეიმობენ.